პროტესტებს სასამართლო გადაწყვეტილებას შეგვიზღუდეს გაფიცვა. რაც შემიაზრით მიუღებელი არის. სოფლიოში მე მგონი პრეცედენტი არ ყოფილა იმის, რომ ოდესმე ვიღაცისთვის კანონით მინიჭებული უფლებამოსილება შომერთა სახით ესე ვთქვა გაფიცვასთან დაკავშირებით აეკრძალოს ვინმე. ჩვენი მოთხოვნა იყო ხელფასის მომატება და კარგად იცით 2 მაისს გავიდა ვადა და სასამართლომ გადაგვივადა ერთი თვით გადაგვივადა და ამ ერთი თვის განმავლობაში მეორე სარჩელი შეიტანა სატრანსპორტო კომპანიამ და შეგვიზღუდეს გაფიცვა. შემდგომი ნაბიჯი ჩვენი ის იქნება, რომ დაველოდებით ისევ და ისევ 3 ივნისს და გავიფიცებით. მეტროს მემანქანები არიან ადამიანები, რომლებიც ჩნობენ მძიმეს პირობებში და არ შეიძლება მხოლოდ ჩვენ აღვიქვათ მეტროს მემანქანები, როგორც საშუალო ხელფასის მქონე ადამიანები. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც უმეტესობა ვერ აღწევს საპენსიო ასაკს, ანუ ისინი ვერ წდებიან 60 წელს. ჩვენ ვერთებით აქციას, აბსოლუტურად უცხადებთ სოლიდარობას ყველა მემანქანეს და ველოდებით მათგან პროცესის განვითარების ლოგიკას. მომერაკედან ჩვენ დაუდგებით ყველანაირად გვერდით ავტორია 15 ყველა პოზიციაზე იბრძოლებს მეტროს მემანქანებთან ერთად რათა მათ მიაღწიონ იმას რასაც ითხოვენ საზოგადოების ყველა წევრის სვალდებულება არის რომ ხარი დაუჭიროს იმ პროცესს რაც ხდება მეტროსში დასაქმებულ თავთავს ის პრობლემები რომელსაც ისინი სვამენ არის სრულიად ლეგიტიმური ხოლო ის რაც გააკეთა სასამართლომ ამ ადამიანებთან ეს არის სამარცხვინო და საგანგაშო ხიფათის მომტანი გადაწყვეტილება ანუ ჩვენ შეიძლება მომავალში აღმოჩნდეთ იმ რეალობის წინაშე, როდესაც ადამიანებს გაფიცვის უფლება აღარ ექნება. შესაბამისად, აქ დგომა ეხა არის ძალიან პრინციპული საკითხი.